Ara böcü rapere vali, mankana gzaşi daibri da çağırt, arağatas avariyaşi moqevit, rabi. Ay da fekhit moqdi varte. Veda laşa. Onda arağatas so flamze una, mi uydet da ikidam nahot gidi, raga moqi. Kalşe prekuçen yemşi var. Ho. Bogdan oga gera, Rodiono. Ho, arağatas, hava da Bogat megobrego reportaj swatar web. Kanutas goli adgidan. Ruke bi sapshi dakcha. Ona bi sadra talqasa da paravali tsisho. Shua. Ai im tsepsimit. Ai sadra im tsepsimit sadra tari sofali paravali. Zegi. Beuri vichaches, beuri puli gadalusai tatis movi talqamde. Droze, maga verga, da ufaes, maga vashi daile tsai taksi. Daşı ise de misli gamoğu yarın. Uğrep karavuz var. Rode çavatik. Ne diyor ne? Ama komolu şakırdan. Yine çok kartonlu bir çavuz. Ne var? Oglet, Mego Brebo, Vagde Çöns Reportaj. Kanus Azroel teritoriyden, Salkasada Paravaşoriz. Աղմուշտ արում ամսովտաշի արիս միղաս տակսիստի շեմ թովիտ աղմուաչին է, դա թախտա նախորս աչ մուագիտ խոտա ծավի ուանտով պարավան զեղոդա, համդեզ գադա გესალმებით ბატონებო საქართველოს გაურკვეველი კუთხიდან. ჩვენი ბოლო გადაღება წარმოებდა ეგე რიქიდან, იმ სოფლიდან, აქამდე ჩვენ ფეხით მოვედით. გიორგი ბატონო ქალებიც კი ნახა, მაგრამ მე აქ დამტოვა სუნგები არავინ მოგფაროსა და ავიდა თვითონ კარაქის ჭამ ალბათ, პურიც მიაყოლა. დიდი ხნის მერე მოვიდა ბატონო ჩვენთან და რა ჭამა, რა სვა და რა აკეთა ღმერთმა უწყის. ა? მერაც ხაიჭები მაგაზია ხნებს. Ხო, აი სხვადასხვა თვეს წინაშია, ხო, აკაური ადგილობრივი საწოვი. წე როგორც ხედავთ აქ გარშემო, ფაქტიურად არსად არ არის. აი ფაქტიურად არსად, აი ამ ბორცზე რაღაც შემორჩენილი, მაგრამ ეტყობა იქამდე უკვე ეზარება მისლა. ხო და აი ეს არის ადგილობრივი საწოვი, ეწოდება წივა. ეს არის ალბათ წივის თუ რა შესახებ, არ ვიცი. მოკლედ ეს არის ნაკელი, რომელსაც სახში ხმარობენ ფეჩში. იხედეთ უკან გაიხედა ბიჭო, გაიხედა ერთმა მაინც შემოვიდა ჩაუჭდები წაგვიყვანს ბიჭო. აბა. ერთმა მაინც ჩანები მოდი ჩვენს კი. იქნება ერთი მაინც ამის დედა ვატირე ამისი. დატვირთულები არ, ვაი მე ესენც ექსპედიციაში ხარ მე. ჩამოვედი. ლამაზია ცივია და ჩვენი. Harala li harulalo, harala lo da akedan gorishoria. Harala li harulalo, akedan gorishoria. Twal margali di borolia. Harala li harulalo, twensa nakhawad mawasulovar. Harala li harulalo, twensa nakhawad mosuas masakame aram konia. Harala li harulalo, harala medir.
ნაკრები ხო? მე და მე ვიკაპირა და დავშო დავაკეთე და კარგად ამოვთხარო რა. დავდით. დავდით. Vulkanები იყოს უკვე და ხტბა შექმნილია ვულკანის ლავის ჩამოდენის ადგილზე მთლიანად თითქმის მთელი ტბარი ერთნაირი სიღრმის იმიტომ რომ მოსწორებული ვულკანური ფენომენი ხოდა სადღაც ცენტრში როგორც თითქოს რაღაცა არის საშინებული ხოდა ასეთივე სამართი თითქოს ცენტრში არის მაშინ დაამდგა თითქოს ის ადგილი ცენტრი ხმელეთი მაგრამ მე ქანების აწევის აწევის შედეგად აღმოჩნდა ის დაბა ჩადინილი 2 მეტრასა და 80 სანტიმეტრი მაგრამ თავისუფლად შესაძლებელია წელიწადში 7-8 მმ-ის აწევა დაწევის შედეგად ჩადინული იყო ის დაწევა მაგას ვარკვით ახლა ჩვენ Да, вы знаете, вы знаете. Вот, бебя, дамбу ещё устали отгля, патра кэпана, дамбу. Сацқали Hevzi ya.